გაუმარჯოს ხალხნებო დილა მშვიდობის. ავა ავადუღოთ და ავიდეთ მაღლა და დავიწყოთ გამზადება. ლაშო წყულაში წავიდა. მალე მოვა ალბათ რა ვიცი, ან მე წავალ ქორწილში, რა ვიცი. გავაკეთე ვერმიშელი, სამსახურში ვიძახით ხოლმე რომ ავაკეთებთ ვერმიშელს ან მაკარონს ან რაღაცას, ვერმიშელი ყლით. ხო. ყველით რა. ეხლა სანამ ეს გადამომივა, კარი დავხუროთ. წუხელი ხალხნო გაწვიმდა. და იცი ესე გიჟივით ხო არ გაყავდა. ცივა რა ვქნა და თავი ნესტიანი მაქვს. აი მე შიგნიდანაც მარტო ბრეტელებიანი მაიკა ვაცვი და ჟვემცივდა ხალხო. ნახეთ. ნაწვიმია. ამოვარდა ქარი უცბად. უცაბედად და დაიწყო წვიმა. და აი მეთქი კაი რა. კაი რა. ჩემი თავი კიდე რა ჩავიცვებდი ზემოთ. პატარძალი შემეცოდა ძალიან. პატარძალი ძალიან შემეცოდა, რომ ცოდვა თქო. ჯერ რო ცოდოა, იმიტომ რომ ჩაიშლებოდა ეს წარმოდგენის სიტუაცია, იქ სურათები, იქ რაღაცა, იქ ცალკე სიცივის თემა, ჩემს თავი ჩაჯაჯული ხო არ მოვა რა. ხო და ანუ რო გაწვიმდეს მეთქი, მე ჩავიცმევდი, ხაი, კაი ხო რამეს, მაგრამ და ეხლა ნახეთ, არ ვიცი როგორ ჩანს. გამოვიდაგე, მზე არ ჩანს ჯერ, მაგრამ სრულიად ცისფერია ცა. და ცა თუ ცისფერია, მზე სად არის? ავიდეთ ავხედოთ. აი მე ჩამომიზუნკლი აქ ხალხნო გაზი, ოღონდ ეს დილანდელი არა ეტყობა წუხელი. არ არის ჩემი ბრალი, სოკოა შემწვანე და მოზუნკლეს. უბრალოდ ისე ისა ვქნათ, რომ თვალს რომ მოხვდეს ქლირია ხარ, ქორწილში მიდის გაზი რას უგავო არ მითხრან. ვინ უნდა ნახოს, მაგრამ მაინც. ადუღდი, ჰა? დილას დავლიე ერთი ყავა. მაგრამ ძალიან მინდა ეხლა რომ დავლიო კიდე. საჭმელს არ ვჭამ. მე ხო ფიგურას ვუფრთხილები საქვერცილე. მე ბოლო დღეს გამახსენე. დღეს ეხლა წესით სამსახურის გზაზე უნდა ვიყო, მაგრამ თავისუფალი ვარ ჩიტივით. დღევანდელ დღეს. აი მე ხო რაღაცა რო არ მომივიდეს ხოლმე და რაღაცა არ არსებობს. ოღონდ არ მომივიდეს არა, მე თვითონ ვიმართებ ხოლმე ყველაფერს აბსოლუტურად ვის უნდა დავაბრალო. ის მაგალითად რომ აბა გარეთ ეხა გარეთ გადი არ შემოხვიდე ნაჭამი ხარ. და იცი გავძვრეთ ეხლა ერთი ტრიუკი უნდა შევასრულოთ, რომ მარცხენა ხელით გადი ფისო რა მიშლი ხელს. ზუსტად ვიცოდი რომ კალგოტკა მქონდა. ზუსტად ვიცოდი რომ კალგოტკა მქონდა. მაგრამ გამოიცანით არ მქონია. კალგოტკა არ მაქვს. ბარბარეს ვეუბნები, ბარბარეს აქვს ხოლმე ხორცისფერი კალგოტკა. ეგ მეგონა რომ მართლა მეგონა მქონდა ხალხო. ხო და ცეკვისთვის აქვს ხოლმე რა და მეთქი რამე ახალი ხო არა გაქვს მეთქი კალგოტკა ზაპასად. ავნახეთ იქით რა ცუდი ღრუბელია. მაგრამ ისე ეხლა გაიფანტა და იმედია ეგეც მოშორდება და მზე გამოვა. ისაო. კიო. აი იქ ადეევო. ფეხზეა გახეულია, მაგრამ ვაიმე სულ დავუყვარე ხალხო. ფეხზეა გახეულიო, მაგრამ ისო, ხო ჩექმას იცმევ და არ გამოგიჩნდა. ქალო მე ვუთხარი, ეგრე ბევრი რამე არ გამამიჩნია, მაგრამ მე გეგეფიცები ნახევარი ჭიქა არის და ნახევარი თეფში სავსე. ჰა. ისა რა ქვია? სამშაბათია? კი ბატონი. ესე იგი. ეხლა მე თან ყავას დავლევ. თან ეს რაღაცები გავიკეთოთ, აი მე ბარბარე. უკვე ძალიან ყელში ამოვიდა შენი ნივთები რა ამ ოთახში. ჩემი ოთახი ხო არა უკაცრავ. უკაცრავად ჩემი ოთახი. ხო და. კაი მეთქი ახლა ბარბარე შევინდე თუ დავინდე რა როგორცა ჰქვია და მერე მეთქი უნდა გაფრინო ლელასთან. ჩემი გადამრჩენები ესეთ სიტუაციაში არის ხოლმე, ლელა დეიდა. იმედია სადმე დავაყენებ. რო ვაიმე. რომ იშველოს რა. ჯერ არა. კაცო, არ მინდა ჯერ, რა მინდა კალგოტკა. ერთი ეხლა ვიდეოს ვწერ და ეხლა გაჩუმდით, თორე მამა თქვენს დაგაწევთ გეფიცები გზაში 25 აკლია 9-ს თავისუფლად მოასწრებთ. დაიცა. დავიწყოთ თავიდან რაღა და იმიდან. ვრჩელები გავიკეთე, მოვრჩი. მწვანე მაქვს, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან ჩამწვანება არ მინდა და ბარბარე, რას იტყვი ამის მაგივრად, აი ეს რო გავიკეთო. ანუ მედიც მეორე დღეა რო გვაქვს ისინი მომაცადო. ესა? სხვები რო გაქვს ღია. ის წვეტიანებია. ოთხკუთხედი სხვა გაქვს. სადღაც ეს ხო? აუ ეს იყოს რა. ნაზი ფერია, თეთრი ფერია, ერთი ოღონდაც არის. შენ ვახედე? აი ეს მწვანეს ვაპირებდი, მაგრამ რა ვიცი რა მოკლედ გადავიდე იმასთვის და. ხო, ოღონდ ისა ბარბარე მაღაზიაში რო გახვალ, ლელა თუ იქნება, იმ შემთხვევაში კითხავ, რომ დედასთვის მინდა ხორცისფერი კალგოტკაო. იმ ქალმა იცის რაცა ვარ და ვინცა ვარ და. უჩას არ უთხრე ეგ. რა უთხრე? თუ ლელა არ იქნება და უჩა იქნება, ქვევით იფრინე მარიტასთან. იქ ყველა ვარიანტში იციან. არა, რო შევალ ერთი წამი და ის კაცი რო იქნება, რა გავაკეთო? ის კაცი არ არის. უი, შემეშალა თქო. რა შემეშალა? ერთხელ ეგრე ერთ-ერთ მაღაზიაში შევედი. არა, მოიცა, რაღაცა უნდა მეყიდა. ანუ ერთი მაღაზია იყო, იქ არ მინდოდა მეყიდა, იმიტომ რომ არ ვიცი რა იყო. რაღაცა ცოტა სისუფთავის მხრივ იყო რაღაცა, მე მგონი რა და აქ კი იყო, მაგრამ მე მინდოდა რომ იქ მეყიდა. მაგრამ ეს მაღაზია უნდა გამევლო და ჩავიარე რა და თან იცის ხოლმე ყურება იცოდა. აბა რო გაიარე და იქ არ იყიდე, იქ რა იყიდე რო ამოიარე და მივედი და ვეკითხები, რაღაცა ვკითხე, ზუსტად რო ვიცოდი რომ არა ქონდა და ეს სხვა რა გაქვს მეთქი? არა, აუ მეთქი, მე მეგონა გქონდა და მაშინ მეთქი აი ეგ წავალ და აქედან ვიყიდი თქო და ისა მუქი პარკი მქონდა, ანუ ვერ დაინახა სინამდვილეში რა წამოვიღე და იმას ეგონა ის ვიყიდე რაც ვკითხე. არ ვიცი, პამიდორი ვკითხე თუ რაღაცა მის დღევში არ გქონია პამიდორი. ნახე რას მიყავ, ჭიქა რას გავს. დაურეკო და იმ მეორე მაღაზიიდან ამოგიტანოს. ვაიმე ბარბარე ალტერნატივა უკვე მე თვითონ გადავწყვიტე. აქაც აი სიტყვაზე აქაც არ აქვთ. მერე რას რა, ქალ გაწყდა კალგოტკა? მაშინ აქ თევზებში რომ ეცვე იმას ჩავიცვე, შვილო. ეგ კი არა გუშინ რომ ეცვე ისიც დავკარგე ნეტას არ დავდე. მაგრამ ეგ შავია, ხორცისფერი მინდა. სულ ხო არ ჩავშავდები და ჩავჟამდები. ხო მართალი ვარ, კი. ოღონდ დრო ისე გამეპარება 9 ხდება, 2 საათში უნდა ყველაფრით მზად ვიყო. ეხლა ამ ფრჩხილებს გავწევ. ხო, ჩანთა გადავწყვიტე ეს. ბარბარე, რას იტყვი შენ? იმიტომ რომ ჩანგალი არ ჩადის ხალხური. ანუ თან აქ უნდა ჩავდო, ეხლავე გეტყვით რა. ეს უნდა ჩავდო. ეგევე ჩავდებ ყუთით. მაიკოს ნაჩუქარი power bank-ი უნდა ჩავდო, ოღონდ ესენი უნდა, ეს უნდა ამოვიღო, ისე ჩავდო. პლუს უნდა ჩავდო ჩანგალი. ეხლა ვინც ახლა პირველად მიყურებს და იტყვის ჩანგალი რად გინდაო, ჩემ ქორწილში მე ჩემი ჩანგალით დავდივარ, არ შემიძლია სხვისი ნახმარი ჩანგლის ჭამა, ჩანგლით მოხმარება, როგორ უნდა ვთქვა? სხვისი ჩანგლით ჭამა. ხო, რავი. მოკლედ, წინაზე დამჭირა 9 ცალი თუ არ ვცდები. ეხლა ცოტა ისე ლამაზად უნდა გავიკეთე, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ წინაზე უფრო ლამაზად მქონდა, ვიდრე ეხლა გავიკეთებ. ბარბარე, ცოტა შენი შამპუნი მოვიპარე. მაგ შამპუნს ვიღაცა ხმარობს და იოანე თუ არის. იოანე შვილო, ჟელე რო დაუდო, იმას წაისმევს, ვერც დაფიქრდება. ეხა იქ აი ბღოტება შენი შამპუნის გულიზე, მეც საქმე არა აქვს, ან თავზე თმა არ აქვს და შენი შამპუნი რატო უნდა? ძალიან კარგად ხმა. არა, ერთი სულიერი ვიცი, ვინც ეგ თავი მოატეხა, ვინც არის, რო იბღოტებოდა და მაინდა-მაინც რო შენ რო უნდოდა და მერე აიკრა. ვიცი. მაგრამ იმის მერე აკრძალული აქვს. არა, მართლა არავინ არ ახმარობს. არც მე არ მიხმარია. ეხა უბრალოდ გადავივლე, რომ ცოტა მეთქი მაინც რა ფეშენებული იმით თუ როგორ არ ქვია მაგას. ხო, მე შენ ესე და მე ყოველ დღე მაგ ფეშენით. მერე დაადარე რა, დამწვარ დაბუგული თმა გაქვს. აი იცი რატო? არ მიჯერებს და ფენით იშრობს ხოლმე. მე ეხა პირველად გავიშრე ცხოვრებაში. ვიცი გავიშრო. მე ვიშრობდი ხოლმე მზეზე ნიავზე, შვილო, შენ ახალგაზრდობაში. აი ეგ კი არა და ჩემ ახალგაზრდობაში ის არის. უბრალოდ ფენიც არ მქონდა, მაგრამ მე მაინც. აი ეგ რო დავდგე პირველი რაც მეტყობს თმა გაიშრო. გოგო, მე ფენს არ ვხმარობ, მაგრამ თავზე შენ აი ესე გაიშლის და სველი თავი დადის. მარას ვეტყვი? მარას გეტყვი შენი აზრით? რატო არ ემზადები? ჭორაო. ვემზადები. რას კაცი რო იყო წახვიდოდი სკოლაში, მოხვედარი ხუთ წუთში გაემზადებოდი. შენა გონია ხათუნა მომწერა თუ არა, შორენა მომწერა. ხო, ხათუნა მომწერა ჯერ რო ისაო, ნეტა არ მინდაო რომ როგორ მითხარი? ერთ საათ არა, შორენა მომწერა რომ ერთი საათით ადრე უნდა დამირეკოს და ისა მზათა ვარ თუ არა ვნახოს. ხო, ანუ 10-მდე მაქვს დრო. ხათუნა მითხრა არაფერს ხელი არ მოკიდო გაემზადეო. რანაირად დავლიყავ. ქათმებს ვაჭამე, ყველაფერს ვაჭამე. ეხა ამას გავიკეთებ. და რა უნდა ვქნა, მაკიაჟსაც დავიწყებ და გავიკეთებ. მოიცა? ეს უნდა ცოტა ჩამოვწიო. დღეს ყველა სალონში ცხრიდან დაკავებულია სულ. აი რატო არ მივდივარ სალონში? ნეტა მარომ რა ქნა? 9-ზე არის და. სადა ვისთან? ბიუთი სტუდიო თუ რაღაც რა არის. ეგ სად არის? ასე არის. ბიუთი სტუდიო, ბიუთი სტუდიო. მარტყოფში ბევრი სალონები არის. ზოგ სახლში აქვს, ზოგ კარში აქვს, ზოგ გზაზე აქვს. ოღონდ კარგები. მაკიაჟი ძალიან ძვირფასები. მე ხო, მე არ უბრალოდ ეს არის ჩემი დონისები არ არის. ყოველ ჯერზე ვამბობ. ოღონდ მართლა ყოველ ჯერზე ვამბობ, რომ აბსოლუტურად, აი, რაც არ უნდა მოხდეს, უნდა წავიდე იქ მეთქი სალონში მეორე ჯერზე. რაც არ უნდა მოხდეს, თქო. ეგ ვთქვი წინაზეც. აბა, ვარ. აი აქვე ორი ეხლა რო ვეუბნეოდი ლელა მეთქი, მისი რძალი აქვე ცხოვრობს, აი სადღაც ორ წუთში რო იქ ვარ. მაგრამ ვარ. სავარაუდოდ მაიკო იჯდება ეხა იქა, ჩემი რძალი. უკვე იქ იქნება და შეიძლება მზადაც არის. და ეხლა ხო ვამბობ, ზუსტად ვიცი რომ მეორეთაც სადმე რომ მომიწიოს წასვლა, აქ გეჯდებით ყავასთან ერთად და გეჭორავებით. ჯანიც მე დამეწოს. 9 ხდება. გახდეს შვილო, ეხლა მართლა იმ 5 წუთით ადრე შემიძლია გავემზადო, ბარბარე კი არა ვარ. მე არ შემიძლია? რა შეგიძლია, აგე იქად გახარ ხოლმე და რო გადიხარ ერთი ბღუჯა თმაყრია ძირს. ესეთები მეორეც უნდა ვიყიდო. აი ეს დიდები არის 6 ცალი თუ 7 ცალი, აი ეს გრძელები რომლებიც არის და დანარჩენი არის ცოტა მოკლეები. ეს კარგებია. ნახეთ ეს კიდე პატარა. და მერე მადონას უნდა დაურეკო და ვეჭორაო თუ მოვასწრებ. ხო, რაც შეეხება ვლოგებს, ხალხნო, აი როგორც გუშინ ვთქვი, მასე ვაპირებ რა, აი წუხელაც ვიფიქრებ აქ თემაზე. ეს რანაირად დავახვიე. ეს თავისით ეხვევა, მაგრამ მიხმარება უნდა. აი ესე. ანუ ვლოგებს დავდებ ხოლმე რაღაცეებს, რასაც გადავიღებ იმას, ამას, იმას, ამას და. დღის ბოლოს, აი რომ მოვალ სახლში და ვლოგების ვიდეოებს რო წავშლი და დავტოვებ მარტო ქორწილის კადრებს, რო მუსიკით ლამაზად გავაფორმო და ჩემთვისაც და მათთვისაც სამახსოვროდ ლამაზი ვიდეო დავუტოვო, დღის ბოლოს თავიდან ბოლომდე გადავიღებ ამ ყველაფერს. კი არა და დავდებ. ოღონდ იმედი მაქვს, რომ ყველაფერს გადავიღებ და დროულად მივალ იქ, სადაც უნდა მივიდე. აი ესე. უი, ინტერნეტი უნდა ჩავრთო. ეს რანაირად გავაკეთე? ჯერ ის უკანა მხარე გავაკეთე და მერე ეხა ესა? ინტერნეტი უნდა ჩავრთო აუცილებლად და მაიკო, შენ გაიხარე და მადლობა ამ საჩუქრისთვის, ყოველ ამის აღებაზე შენ გამახსენდები, იმიტომ რომ სულ ეკონომიურად ხვარობდი ხოლმე, ტელეფონის შუქს ძალიან დაბალზე ვუწევდი ხოლმე, ისე ვიღებდი კადრებს, რომ მეთქი, სატენი კი მიმქონდა, მაგრამ რა ვიცი სად უნდა დამეტენა იმ მომენტისთვის და ვცდილობდი ხოლმე, რომ მაქსიმალურად ბატარეა დამეზოგა და ეხა ეგ შიში აღარა მაქვს. აი მე აი ეხა დამერხა. პრინციპში რატო? მე რა ვიცი, მაგრამ მაინც. მოკლედ, ეხა გავიკეთებ და მოვალ. მოკლედ მოვრჩი. სულ გავიკეთე ყველა, არ ვიცი როგორ მაქვს უკან. არ ვიცი, ბარბარე, ისინი ხო გაქვს ნერეძინკები? სპირტული მაქვს. ნერეძინკები მინდა. გაქვს? ნერეძინკები არ მაქვს. ერთი ორი ცალი მაინც. კაი, შპილიკები პატარები ხო? დიდები მაქვს. ანუ ძალიან დიდები ხო არ არიან რა, ის რაღაცა ბოთლოშნილები რო იყო. კოლსას რო ვიკეთებ ხოლმე? ხო, ეგ ნორმალურებია. აი ეს ცოტა რაღაცა ამეშვირა, მაგრამ არა უშავია. მოკლედ სულ გამოვიყენე, სულ დამჭირდა. ეხა ფენს მივუშვებ და მაკიაჟსაც დავიწყებ. 9 საათი არის. 3 წუთი აკლია. მაკიაჟსაც დავიწყებ ნელ-ნელა. 10-ისთვის რომ მაკიაჟი მზად მქონდეს, იცი რატომ მინდა ცოტა ადრე დავიწყო? იმიტომ რომ უეჭველი რაღაცას ვიზამ, მით უმეტეს ლაინერამდე თუ მივედი. ხო და მოკლედ, სავარაუდოდ მაკიაჟსაც რო გავიკეთებ, წყნარად მშვიდად ლაპარაკის გარეშე მარტო ჩუმად გავიკეთო და ფრჩხილების დაკვრაზე შემოგიერთდებით. სავარაუდოდ თა რო ჩავიცმებ მასე, ხო? პრინციპში ჩაცმაზე რას შმის ისეთი არ კალგოტკას ჩავიცმებ ჯერ ვიყიდი კალგოტკას, მერე ჩავიცმებ და ფრჩხილებს ისე დავიკრავ, თორე ხო ვიცი რასაც ვიზამ. ამის გარეშე ვხევ, ანუ ამეების გარეშე ვხევ კალგოტკას და მაგით რას ვუზამ? ეხლა მე უნდა მოვნახო, ეს ხომ მოვრჩი? მე უნდა მოვნახო ისინი. უი, ესეც უნდა წავიღო, არ დამავიწყდეს. ეს მე მინდა ბარბარეს სარკე. ნონამ მითხრა, რომ ტონალური ორ ბოლომდე წაისვიო, შეაბუეტო შენაო, რომ კარგად გამოჩნდეს და ხო, ნონა, ვიცი ეგა, მაგრამ დატესტვისას ბევრი არ წავიცი, ეკონომია გოგო. ნონა ვინ არის? არ იცი ვინ არის ნონა? მაროს დედა. ჩემი სულთა მხუთავი. ხო, აუ ლაკის სუნი დგა, ლაშამ ლაკი წაუსვა კარს. გუშინ ბარბარემ დამილაგა ეს ტერიტორია, ეს მაკიაჟის რაღაცეები. ხო და ეხლა უნდა ამოვალაგო მარტო ისინი, რასაც ვისმევ. სხვა აბსოლუტურად არაფერი, ზედმეტი. ეს რაც მინდა. ანუ ამას ვიღებ. ახალი ფანქარი რომელია? აი მე ახალი ფანქარიც დავკარგე, ესეც არ არის. ბარბარე, სად არის ახალი ფანქარი? არც ეს არის, ეს არის ქალო, ეს არის. ხო, ეს არის. კი, ეს არის. ხო და ისა, პომადაც ავიღოთ, პამადა და ფუნჯები ავიღოთ. და დავიწყოთ. ხო, ესე ტონალური. ისა ბარბარე, შენ რა ქვია სპონჯი თუ რა ქვია? ხო გაქვს? ორი ხო არა გაქვს შემთხვევით? არა. უნდა მეთქვა ორი რაც გინდა მომეცი ერთი ეს არის. მოკლედ, წავედი. ჩემი იცი რას ვიზავ? ფაბრიკო დეიდამ რო ეს ფუნჯები მაჩუქა, ფაბრიკო დეიდა თუ მიყურებ მოკითხვა. ეს ფუნჯები რომ მაჩუქა, მითხრა რომ თითები აღარ გამოიყენო ფუნჯების მაგივრადო და ხო და ეხლა ყველაფერს შევიტან შიგნით. და ისა თვალის ფანქარიც მინდა. ეს ეს რა არის? ის იცი რა მინდა? ლაინერის მსგავსი მინდა. ტუში ბარბარესა აქვს, არ ვიცი გამოვიყენებ თუ არა. ვაიმე კოკი! ჩემზე უარესად დაიწყო, მეც არ მაქვს ტუში? და ტუშიც ვიპოვე, მქონია. ლაინერიც წავიღოთ. მოკლედ ყველაფერი მიმაქვს. მადონამ მითხრა, რომ გოგოვო, გუშინ ველაპარაკე, ჩემ და გასაკვირად არ აქეიფობდა და გოგოვო ისაო. სახეო კარგად აიტენიანეო იმითო. კრემითო რამითო და ისე წაისვიო მაკიაჟიო. მერე რაზე ვიცინე. ქალო მე ვუთხარი ერთადერთი კრემი მაქვს, ერთი ეხლა მაჩუქეს, აი ეს ღამისა მეთქი და ერთი მაქვს ქუსლისა მეთქი და გოგო ქუსლისა კარგიაო დამაიმედა. წარმოიდგინე ქუსლს რო არბილებს სახეს რას უსვამს. ჩემზე უარესი აბუეთი ღმერთო ჩემო. აი მე ავად მელა. ამას ჩავსვავ და ისა, წავედით. შევედით შიგნით და დავიწყეთ მაკიაჟის კეთება. არ ვიცი, ყველაფერი შევიტანე. ეხლა მოვალ ამებს დავალაგებ. და ეხლა დაგემშვიდობებით. იმედი არაფერი არ დამავიწყდა. წავედი. აბა ხედა. აბა ხო.